პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობისა დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საღამოშვიდობისა მადლობთ მოწვევისთვის. ქალბატონო ხათუნა, თავარი არგუმენტები რის გამოც დავით ნარმანია უნდა გადადგეს თანამდებობიდან, როგორც თქვენი პარტია მას მოუწოდებს. რა არის ის მიზეზები, რამაც პროცესი იქამდე მიიყვანა, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ის აუცილებლად უნდა წავიდეს თანამდებობიდან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს თბილისის მერიაში შექმნილი ვითარება, ვფიქრობ, არის ყველაზე ცუდი, რაც თუ შევადარებთ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, თვითმართველობებში, მერიებში, გამგეობებში. ზოგადად პრობლემა არის ყველგან. ახლა მე ვარ ბათუმის მაჟორიტარი და კარგად გავეცანი ადგილობრივი თვითმართველობაში მიმდინარე პროცესებს. პრობლემები არის ყველგან: დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების დროს, სპეცსამსახურების ჩარევა ადგილობრივი გადაწყვეტილების დროს, მითითებები ცენტრიდან, ანგარიშვალდებულება ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლების. ეს პრობლემები არსებობს, მაგრამ ამ ყველა პრობლემის დაგვირგვინება, გვირგვინი არის თბილისის მერია. ქართული ოცნების პრობლემების გვირგვინია ქართული მერია და სახე, როდესაც ხედავ, რომ ნარმანიამ ამდენი ხნის მანძილზე თბილისის მერმა ვერ გააცნობიერა, ვერ გაიგო, ვერც გავაგებინეთ, იმიტომ რომ ძალიან ვეცადეთ, მიგვეთითებინა ყველა მის შეცდომაზე და უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაზე, მაინც ვერ გაიგო, რომ ის ანგარიშვალდებულია მოქალაქეებთან, საკუთარ ამომრჩეველთან, ადამიანებთან და მისი მუდმივი მოვალეობაა პირველ რიგში. ის ვალდებულია კონდეს მუდმივი კომუნიკაცია როგორც მოქალაქეებთან, რომლებმაც ის აირჩიეს და იმედი ჰქონდათ, რომ ის გაამართლებდა მათ იმედებს, ასევე საკრებულოს წევრებთან. ჩვენ არაერთხელ დაგვჭირდა ხელმოწერების შეგროვება, წარმოიდგენთ, იმისთვის, რომ მერი მოსულიყო საკრებულოში და ესაუბრა მერიაში მიმდინარე პროცესებზე. ეს უნდა ხდებოდეს ჩვეულებრივად, ის მას თავად უნდა ჰქონდეს სურვილი, მოწოდება, რომ მოვიდეს და გაგვაცნოს, რა ხდება მერიაში. ბოლო დროს მიმდინარე პროცესები, არაერთხელ აღნიშნეთ, ასევე ჩვენ რესპუბლიკელების ფრაქციამ, არის გაუმჭვირვალე, სრულიად დახურულ სისტემა ხდება მთელი მერია. საკადრო ცვლილებები, რომელიც ამ ბოლო დროს ნახეთ და საკრებულოში იყო წარმოდგენილი, პასუხებს არ გვცემენ წარმომადგენლები, ვინც ინიშნებიან, თუ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტება, როგორი ხედვა აქვთ მერის განვითარების სტრუქტურული ცვლილებების. ამ შეკითხვებზე პასუხები არ მიგვიღია. ხდება სრულიად დახურული გაუმჭვირვალო სისტემა. როგორ იღებენ გადაწყვეტილებებს არ არის ცნობილი. სპეცსამსახურების ყოფილი თანამშრომლები ან არსებული თანამშრომლები დაწინაურდებიან ხოლმე და მერიაში იწყებენ მუშაობას. მაგალითად, ვიცემერის დამტკიცების დროს, ბატონ ლილუაშვილის დამტკიცების დროს, რომელსაც ჩვენ მხარი არ დაუჭირეთ და შეკითხვა ჰქონდა, როგორი იყო მისი ხედვა, პასუხი იყო, რომ ის აპირებს ოპტიმიზაციას. რას ნიშნავდა ეს ოპტიმიზაცია, როგორი იყო კონცეფცია, რა იცვლებოდა საშტატო განრიგში, ჩვენ პასუხები ვერ მივიღებთ. თურმე ის აპირებდა მაჟორიტარებას საპარლამენტო არჩევნების დროს და ეს იყო მისი დროებითი მოვალეობა. ანუ ხათუნა, აი მაშინ, როდესაც დავით ნარმანიას კანდიდატურის შერჩევა ხდებოდა, მაშინ როდესაც თქვენი პარტია იყო კოალიციის წევრი 2014 წელს, შეგიძლიათ მითხრათ, პასუხისგებლობის რა წილს იღებთ ამ ყველაფერზე რესპუბლიკელები? ნარმანია, ბატონ ნარმანია ანგარიშვალდებულებას ვერ გძნობს ამომრჩევლის და მოქალაქეების მიმართ, ის გძნობს, როგორც ჩანს, ვალდებულებას ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომელიც იყო მისი რეკომენდატორი და დამსახელებელი კანდიდატად, რომელს კენჭი ეყარა მერად. ჩვენ მას დავეთანხმეთ, კოალიციური პარტნიორები დავეთანხმეთ ამ კანდიდატურას, მაგრამ საკრებულოს პირველ სხდომაზე, სადაც უნდა გვეცნო უფლებამოსილება მისი გუნდის, მე შეგახსენებ და დარწმუნებული ვარ, ჩვენს მაყურებელს ახსოვს, ვინც დაინტერესებულია საკრებულოში მიმდინარე პროცესებით, რომ მაშინ ფრაქცია რესპუბლიკელებმა გავაკეთეთ განცხადება, რომ ჩვენ მას ხმას ვაძლევთ ავანსად. ჩვენი გარეგნულად დატო, ანუ შთაბეჭდილება, რაც გვქონდა, რომ ბატონი ნარმანია ერკვეოდა არსში თვითმართველობის, რადგან ის იყო ერთ-ერთი წარმომადგენელი მანამდე არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელიც მუშაობდა სწორედ ამ საკითხებზე, თვითმართველობის საკითხებზე, მაგრამ ეს ყველაფერი იყო გარეგნული შთაბეჭდილება. ის თავად იყო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, მაგრამ როგორც ჩანს, არასდროს ყოფილა გულანთებული აქტივისტი, ამიტომაც ესე უხეშად მიმართ აქტივისტს გუშინ და შეურაცხყოფა მიაყენა. ზოგადად ყველას, ვინც კი გულანთებული ვაკეთებთ ჩვენ საქმეს და გჯერა, რასაც ვაკეთებთ,
აკეთებთ, ეს იყო გარეგნული შავეთლება მისი მხრიდან, თურმე ის არ ყოფილა პასუხისმგებლობიანი ადამიანი და დღეს ამიტომ ვთხოვთ მას, რომ ამდენი შეცდომის, ამდენი გადაცდომის შემდეგ აიღოს ეს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე, გააცნობიეროს ეს პასუხისმგებლობა, დატოვოს თანამდებობა, გაითავისუფლოს საკუთარი თავი, დაისვენოს და მოძებნოს ისეთი სამუშაო სამსახური, სადაც მას არ ექნება ვალდებულება, რომ კომუნიკაცია ქონდეს ადამიანებთან. ასე ჩვენც გავთავისუფლდებით ამ ტიპის შინოვნიკებისგან, რომლებიც თვლიან, რომ კომუნიკაცია ადამიანთან საჭირო არ არის. ასეთ შაბერებას ტოვებს და ასე მიყავს თავისი უფლებამოსილებას, ესე ახორციელებს თბილისის მერი სამწუხაროდ. მას არა აქვს არავითარი ანგარიშვალდებულება ადამიანების მიმართ, საკრებულოს მიმართ და მისი ანგარიშვალდებულება ალბათ გადის ისევ იმ ადამიანზე. აი დღეს, როდესაც აანალიზებთ ამ სიტუაციას, როდესაც ირჩეოდა დავით ნარმანიას კანდიდატურა. კი ბატონო, დავით ნარმანიას კანდიდატურა როცა ირჩეოდა, ეს ხომ არ იყო სპეციალურად მოფიქრებული სწორედ იმისთვის, რომ ეს თანამდებობა არის არა მხოლოდ სამეურნეო, ეს არის უზარმაზარი პოლიტიკური დატვირთვის თანამდებობა, სადაც მოსახლეობა ირჩევს პირდაპირი წესით დედაქალაქის მერს, პოლიტიკურ ფიგურას, ხომ? ხომ არ იყო ეს გაკეთებული სპეციალურად იმისთვის, რომ ამ თანამდებობაზე არ ყოფილიყო პოლიტიკური ფიგურა, იმიტომ რომ მასთან შეიძლებოდა მომავალში პრობლემები წარმოქმნილიყო, როგორც მაგალითად მართველ გუნდს შეექნა პრობლემები პრეზიდენტთან დაკავშირებით, ხომ? კონფლიქტი წარმოიშვა მათ შორის ადრე. მე მგონი ახლა შექმნილი პრობლემები გაცილებით უფრო დიდი პრობლემაა, როდესაც ჩვენ ვხედავთ მერს, რომელიც ვერ მართავს ქალაქს, მერს, რომელიც არ ფიქრობს, რომ ანგარიშვალდებულია ამომრჩეველთან, მერს, რომელიც იღებს უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებებს, მერს, რომელიც საერთოდ არ ესაუბრება თავის მაკონტროლებელ ორგანოს, საერთოდ არ ესაუბრება ადამიანებს, რომლებსაც გულის შესტკივად ქალაქის განვითარებას. ეს გაცილებით დიდი პრობლემაა. გადაწყვეტილება, რომელიც მაშინ მიიღო ბიძინავინაშვილმა და შემოგთავაზა ნარმანია როგორც კანდიდატი მერობის, ჩვენ კოალიციო პარტიებმა გავითვალისწინეთ, მხარი დაუჭირეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მთელი ამ ხნის მანძილზე, როდესაც მას შემდეგ რაც ის მერია, ჩვენ ხას არ უსვამთ მის შეცდომებს და უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებას. ყველა გადაწყვეტილებაზე, ყველა მიმდინარე პროცესზე მერიაში ჩვენ გვქონდა ჩვენი პოზიცია რესპუბლიკელებს და ვახსენებდით მას, რომ ის არის პოლიტიკური ფიგურა. გავახსენეთ ეს პირველ სავესხო დომებზე, როდესაც მან დაიწყო მერიის დაკომპლექტება, შევახსენეთ მე პირადად ერთ-ერთ განცხადებაში, საკრებულოში, რომ ის წარმოადგენდა კოალიციურ მთავრობას, ანუ კოალიციას, და მას აუცილებლად სჭირდებოდა პარტიებთან კომუნიკაცია და თანამშრომლობა, როდესაც ის აკომპლექტებდა მერიის სტრუქტურებს. მან ეს არ გააკეთა და თავიდანვე ჩანდა, რომ მან ვერ გააცნობიერა, რომ ის ხო პოლიტიკური ფიგურა, არამხოლოდ მეორე, თუმცა ორივე მიმართულებით, მან ვერ შეძლო ამ უფლებამოსილებების განხორციელება. დღეს ამას ვხედავთ და სწორედ ამიტომ ჩვენ მოვუწოდეთ ქართულ ოცნებასაც, რომ აიღოს პასუხისმგებლობა. მე მინდა მოვისმინოთ ჩემი კოლეგების აზრი და შეფასება საკრებულოსში, ოცნების წარმომადგენლების, რომლებიც ასევე ვიცი, რომ უკმაყოფილონი არიან მერის მუშაობით, უკმაყოფილორიანიან იმით, რომ მათ არ აქვთ სრული ინფორმაცია რა პროცესები მიმდინარეობს მერიაში. შეგიძლია ეკითხოთ და მათგანაც იგივეს მოისმენ. ძალიან დიდი სიამოვნებით ეკითხავთ, მაგრამ ისინი დღეს ფელი დღის განმავლობაში არ მონაწილეობენ და არც გუშინ სამწუხაროდ გადაცემაში მათი პოზიციის მოსმენა იმედია ხვალმაინ შეგვეძლება, როდესაც ეს შეხვედრა გაიმართება. ძალიან სამწუხაროა, რომ მათგან არ გვესმის შეფასებები, იმიტომ რომ შეუძლებელია საკრებულოს წარმომადგენლები, რომელსაც გული შეტკივათ ქალაქზე, არიან ასეთ ებიც არ იყვნენ შეწუხებული და არ ხედავდნენ საფრთხეს იმ პროცესების გამო, რაც მიმდინარეობს მერიაში. მერია ხდება დახურული სისტემა, მერია ემზადება არჩევნებისთვის იმ გადაწყვეტილებებით ჩანს, რაც იყო საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით, რაც იყო საკადრო გადაწყვეტილებთან დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ ისევ და ისევ მინდა ხაზი გაუსვა სპეცსამსახურების თანამშრომლები, ყოფილი თანამშრომლები. ერთ-ერთ მათგანს ჩვენ დაუსვით შეკითხვა, როდესაც იყო მისი დამტკიცება. მას ბიოგრაფიაში ეწერა, რომ იყო 4-5 წლის მანძილზე ჩინანა საქმეთა სამინისტროში რომელიღაც განყოფილების ხელმძღვანელი. მას ვკითხეთ, რომელი განყოფილებები იყო ის და ის, რომელიც მტკიცდებოდა საჯარო თანამდებობაზე, ამბობდა, თქვა ესე, რომ ეს არის დახურული ინფორმაცია და ამას თქვენ მე ვერ გაგანდობთ.
ეს ადამიანებიც კი ვერაც ნობიერებენ რომ საჯარო სამსახურში ჩვენ ცოტა დრო რჩება და ეს შეკითხვა მინდა მოვასრო რა შეიძლება ხელმოწერებს და ინიციატივას რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ წამოიწყო საკრებულოში ხედავთ თქვენ ამ ინიციატივის პერსპექტივას პერსპექტიულია ეს რაიმე შედეგის მომტანი იქნება თუ კიდე უფრო ჩიხში შეიყვანს ამ პროცესს როდესაც ოპოზიცია ასე გამძაფრებულად ითხოვს დედაქალაქის მერის გადადგომას შესაძლოა ამან ვითარების განსამუხტავად კი არა კიდე უფრო დასაძაბად იმუშაოს და დავით ნარმანია არც თავისინებით გადადგეს და არც გუნდმა ურჩიოს მას რომ გადადგეს იმიტომ რომ ოპოზიცია ითხოვს ამას ჩვენ რამდენიმე ხნის წინ ერთად ჩვენს კოლეგებთან ერთად სხვადასხვა ოპოზიციური პარტიებიდან ხელი მოვაწერეთ ნარმანიას დაბარებას საკრებულოში, თუმცა პასუხი მივიღეთ საკრებულოს თავმჯდომარესგან, როცა მე გადავწყვეტ და როცა გადაწყდება, მაშინ მოვაი საკრებულოს თომაზე, თუმცა უკვე ჩაინიშნა საკრებულოს თომა და ხვალ მოუსმენთ ნარმანიას. ხელმოწერების შეგროვება, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ანგარიში მოვისმინოთ და რა ხდება მერიაში გავიკოთ, პრობლემა არ არის ჩვენ კოლეგებთან ერთად, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ვიტყოდი, რომ ეს არარეალისტური არის. ეს არის კამპანია, რომელიც წამოიწყეს ჩვენმა კოლეგებმა და ამ კამპანიას ნარმანიას წინააღმდეგ და იმსახურებს სამწუხაროდ თბილისის მერი, მაგრამ ხელმოწერების საკმარისი არ იქნება. როგორც იცით, კოდექსის მიხედვით საჭიროა უმრავლესობა, ანუ 24 ხელმოწერა მაინც და დღევანდელი შემოდგენილობა ამის საშუალებას არ იძლევა საკრებულოში, ვერ შეგროვდება ეს ხელმოწერები, თუმცა რესპუბლიკელები აღნიშნავთ, რომ თუ მოხდა ისე, რომ ქართული ოცნების დეპუტატებიდან პასუხისმგებლობა იგრძნეს ადამიანებმა და ხელი მოაწერეს ნარმანიას უნდობლობის გამოცხადებას ნარმანიასთვის, მერე უკვე საკრებულოს თომაზეც შესაძლებელი არ იყოს საკმარისი 2/3 იმისთვის, რომ ეს დავამტკიცოთ, მაგრამ თუ ხელმოწერები შეგროვდა, ჩვენ მზად ვართ შეუერთდეთ, თუ საკმარისი არ იქნა ხელმოწერები და დააკლდა მას მაგალითად ჩვენი ფაქციის ხმები, ჩვენ მზად ვართ შეუერთდეთ ამ ხელმოწერებსაც, მაგრამ დღეს თვლით, რომ სწორედ იმიტომ, რომ ჩიხში არ შევიდეს პროცესი, არ დაიძაბოს წინა საარჩევნო, თვლით, რომ პასუხისმგებლობამ დაიღოს გუნდმა, პასუხისმგებლობა პირველ რიგში უნდა იყოს ნარმანიამ გადადგეს თანამდებობიდან გათავისუფლდეს და გათავისუფლდეს ჩვენი საზოგადოება ამ ასეთი ტიპის ჩინოვნიკების მიერ. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის, ქალბატონო ხათუნა და ჩვენ კიდევ გვექნება რა თქმა უნდა შესაძლებლობა უკვე სხვა პოლიტიკურ საკითხებზეც ვისაუბროთ, როდესაც კიდევ ვიქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა შალვა უგბაიძე საკრებულოს